მოგესალმებით, ვიძულ ფასო მაყურებლებო, დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარია წარმატებული ბიზნეს ლედი, ნეილ გარდენის დირექტორი თამუნა ჩიკვილაძე. თამუნა, გამარჯობა, მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. რა არის საჭირო იმისათვის რომ იყო წარმატებული ადამიანი? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, თქვენი მობრძანებისთვის ამ სალონში. პირველ რიგში საჭირო არის დაუღალავი შრომა, მიზანი და დასახული გეგმა ამ მიზნამდე მისასვლელად. რა არის საჭირო იმისთვის რომ აი ასე ლამაზად გამოიყურებოდეს ადამიანი? ამისთვის აუცილებელია პირველ რიგში ჯანსაღი ცხოვრების წესი, რომელიც აქტიური მიმდევარი ვარ. მე თვითონ ვარჯიშობ, ცეკვავ, ძალიან ბევრს დავდივარ ხოლმე ფეხით და ჯანსაღად ვიკვებები ამასთანავე. და ნუ ხშირად უნდა ვეცადოთ, რომ 6-ის მერე არ მივირთვათ, იმიტომ რომ ზოგადად კალორიები, როგორც ვიცით, 6-ის მერე უფრო მეტად ჯდება, არ ვსვავ კოკა-კოლას და წლებია უკვე პროპაგანდას უწევ ჯანსაღი ცხოვრების წესს. ზოგადად ვთვლირო, თანამედროვე ცხოვრების წესიდან გამომდინარე, აუცილებელია ადამიანს ერთ სივრცეში ქონდეს საშუალება იმის, რომ მოიწეს რიგოს თმა, მანიკური, ფრჩხილი, მეიქაპი, გავიდეს აქედან მოწესრიგებული. ამისათვის გადავწყვიტეთ აი ამ პატარა ლამაზი სალონის გაკეთება. როგორც ვიცი, მომხმარებლების მხრიდან ძალიან დიდი მოთხოვნა არის უკვე ჩვენ სალონზე. მუხარულები ვართ და გვეწვიეთ ჩვენ სალონში. თვითონაც წარმოვადგენ, ანუ ამ სალონში ვიკეთებ ხოლმე თმას, ფრჩხილს, ასევე ვთვლირო ყველაფერი არის შექმნილი იმისათვის, რომ აქედან გაუშვათ ქალბატონები, მომხმარებლები და ლამაზები. სალონს გვია ნეილ გარდენი. რატომ ნეილ გარდენი? ნეილ გარდენი იმიტომ ქვია, რომ გარდენი ნიშნავს ინგლისურად ბაღს. გარეთ ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი ვერანდა, შესაბამისად არის ცოცხალი მცენარეები უკვე გახარებული და ვთვლით, რომ ზაფხულში არაჩვეულებრივი გარემო ექნებათ ქალბატონებს, რომ დაჭნენ სივრცეში, მიირთვან ყავა, ჩაი, დატკბენ სიმწვანით და არაჩვეულებრივი ბუნებით, რომელიც შეუქმენით თბილისის ერთ-ერთ ცენტრალურ უბანში, ულამაზეს ნეილ გარდენში. თამუნა, რას ფიქრობ პლასტიკურ ქირურგიაზე რომ გითხრა? ფიქრობ, რომ პლასტიკური ქირურგია სავსებით მისაღებია 21 საუკუნეში, იმისათვის რომ ქალბატონი იყოს ისეთი გარეგნობის, რომელიც მას აკმაყოფილებს, თუ საჭიროს თვლის, აუცილებლად უნდა გაიკეთოს თმა, ტუჩი, იმისათვის რომ უფრო მიმზიდველი და ლამაზი გახდეს. თუმცა დღევანდელ მამაკაცებს უფრო ბუნებრივი სილამაზე გვიზიდავს, ასე რომ თქვა. თქვენ ანუ რა კურსით შეხედავთ აი მათი გადმოსახებიდან, რამდენად მისაღებია პლასტიკური ქირურგია, როგორ ფიქრობთ და რატომ? მე ვთვლი, რომ რა თქმა უნდა ეს უნდა იყოს მიზანშეწონილი, არ უნდა იყოს ადვილად აღქმადი და შესამჩნევი. ზომიერების ფარგლებში აუცილებელიც არის, იმიტომ რომ სამწუხარო ჩვენ არ ვიბადებით სრულყოფილი სილამაზით და გამომდინარე აქედან, თუ ზომიერების ფარგლებში ჩავიტარეთ პატარ-პატარა ინექციებს, უფრო მეტად გავლამაზდები და მიმზიდველები ვიქნებით მამაკაცებისთვის. თქვენ თუ მიგიმართავთ პლასტიკური ქირურგიისთვის? პლასტიკური ქირურგიისთვის არ მიმიმართავს, ყველაფერი მაქვს ბუნებრივი, უბრალოდ ტუჩის ინექცია მაქვს ხოლოდ გაკეთებული. აქედან გამომდინარე, დანარჩენი აბსოლუტურად ყველაფერი ბუნების წყალობით მაქვს, რასაც მიყურებთ აქედან გამომდინარე. თუმცა თუ გარკვეულ ეტაპზე დამჭირდება, აუცილებლად მიმართავ, იმიტომ რომ ძალიან კარგი პლასტიკური ქირურგები ყავს დღეს თბილისში. კაცებს აუცილებლად უნდა მიმართონ როგორც პლასტიკურ ქირურგიას, ასევე ესთეტიკას, მოუარონ თმას, ფრჩხილს, წარბებს, შესაბამისად ივარჯიშონ. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან კაცრი მოთხოვნებია როგორც ქალბატონების, ასევე მამაკაცების მიმართ. მომხიბლელ ქალბატონებს გვერდით ჭირდებათ მოვლილი მამაკაცები. ეს რა თქმა უნდა, მაგრამ მინდა კითხო კიდევ მაკიაჟზე, რომელსაც ასე თუ ისე იკეთებენ მამაკაცები დღესდღეობით, თუმცა არც თუ ისე შესამჩნევად, ეს თუ მისაღებია შენთვის და რატომ? თუ არ არის ეს გამომწვევი და ხას უსმევს მამაკაცის, ვთქვათ, უხეშსახის ნაკუთებს, მის სილამაზეს, აუცილებელიც კი არის. მით უმეტეს მას თუ უწევს, არის შოუ ბიზნესის წარმომადგენელი, უწევს, ვთქვათ, ტელეეთერთან მუშაობა, აუცილებელია იმისათვის, რომ კეთრად გამოჩდეს იგივე მსუბუქი მაკიაჟი, რაც ტელევიზიისთვის არის აუცილებელი. თუმცა ეს ჩვენს ტრადიციებში არ ჯდება და მენტალობაში. საზოგადოების გარკვეული ნაწილისთვის მიუღებელია, რომ მამაკაცს ჰქონდეს მაკიაჟი. არ საუბრობ ამჟამად ტელეწამყვანზე, თუნდაც თქვენ რას ფიქრობთ, რატომ? იმიტომ რომ ჩვენს ტრადიციებში არ ჯდება მაინც.
ჩვენ ზოგადად კავკასიური წარმოშობის ტრადიციები გვაქვს მკაცრი მენტალიტეტი, თუმცა ვფიქრობ, რომ დღევანდელმა ცხოვრების წესმა აბსოლუტურად შეცვალა და გადატრიალება მოახდინა თანამედროვე ესთეტიკაში, ხელოვნებაში და გამომდინარე აქედან, თუ ეს არ არის გამომწვევი, ანუ კიდევ ერთხელ ხაზს უსმევ ამას, აუცილებელიც კი არა, რომ მსუბუქი მაკიაჟი გაიკეთოს მამაკაცმაც. თუ ადამიანი საკუთარ თავს პატივს სცემს, აუცილებელია მსუბუქი მეიქაპი, როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ქალბატონებისთვის. თამუნა, ჩვენი გადაცემის პარტნიორ ნეილ გარდენზე მინდა გკითხო, რა პროცედურებია და რამდენად უსაფრთხოა აქ მომსახურება მომხმარებლებისთვის. ჩვენთან აბსოლუტურად უსაფრთხო პროდუქცია გვაქვს, გვაქვს თანამედროვე აპარატი, ეს არის ავტოკლავი, რომელიც უმაღლესი დონის სტერილიზაციას ატარებს, ამიტომ ჩვენი მომხმარებელი შეიძლება აბსოლუტურად შვიდად იყოს იმისათვის, რომ უმაღლესი დონის სტერილიზებული აპარატით მოვემსახურებით. ამასთანავე გვაქვს როგორც კლასიკური მანიკური, ასევე თანამედროვე შილაკი, ვაკეთებ დაგრძელებას ფრჩხილის, პედიკური მანიკური, ასევე ძალიან უმაღლესი დონის მანიკურები გვაქვს შემოტანილი და შესაბამისად ჩვენ მომხმარებელს შეუძლია აქედან დამშვიდებული გავიდეს იმისათვის, რომ ფრჩხილი მინიმუმ ერთი თვის განმავლობაში ექნება აბსოლუტურად წესრიგში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ქალბატონებს უამრავი საქმე გვაქვს სახლში, ოჯახში, სამსახურში, ამასთანავე ყოველთვის მოგვეთხოვება, რომ იყოს დღამას ფორმაში, ელეგანტურები, მშვენიერები და აქედან გამომდინარე ფრჩხილი არის ერთ-ერთი უმთავრესი, გამომდინარე იქიდან, რომ რეალურად ჩვენ როდესაც თქვა სამსახურში ვართ, არავის არ აინტერესებს ის, თუ რამდენი საქმე გვაქვს ადამიანებს, გამომდინარე აქედან, ეს არის უდიდესი კომფორტი, რომელიც შეგვიქნა შილაკის შემქმნელმა, იმიტომ რომ ზოგადად ქალბატონების უმრავლესობა იკეთებს შილაკს და ამიტომაც გადავწყვეტეთ ჩვენც, რომ გაგვეხსნა ასეთი სტუდია, ნეილ სტუდია, სადაც უსაფრთხოდ და ძალიან ხარისხიანად ულამაზესი დიზაინით გაუკეთებთ ქალბატონებს შილაკეთ ფრჩხილებს. იმისათვის, რომ გამოიყურებოდეთ საუკეთესოდ, გქონდეთ მომლილი ფრჩხილები, საუკეთესოდ გაგიკეთოთ თმები, აუცილებლად უნდა მოხვიდეთ სილამაზის სტუდია ნეილ გარდენში.